ლოლო, რას აკეთებ? ფარში სოკოში, ანუ სოკო ლოლოს. სოკო ფარში ზევიდან სოკო და ძალიან ფრთხილად გავატაროთ შამფური. მერე ზევიდან გადაუსვათ ერბო ან ზეთი და ნაკვერჩხალზე. დარწმუნებული ვარ, მაგარი გამოვა. ნახეთ მეგობრებო, ფარშმა როგორ გადასწია ეს სოკოები და თქვა რომ აგერ მზათა ვარ, მოდი გამსინჯე. მე უკვე გასინჯული მაქვს და ნუ აი ძალიან გემრიელი გამოვიდა, ერთ-ერთი ფავორიტი ჩემი. ეხლა ცხელია უბრალოდ ეს რომ გავსინჯო, მაგრამ სუნი არის ძალიან. ფარში არის სოკოლოკო არის. გასინჯეთ.